საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო და Nova Production-ი წარმოგიდგენთ. ეს შემთხვევა წლების განმავლობაში აქტუალობას არ კარგავდა, დღემდე წამამდენ წლის შემდეგ მაინც ინტერესის სფეროს წარმოადგენს საზოგადოებისთვის. ადამიანი გიგათ არის გდება არ შეთქვა სასწრაფოდ და ბავშვი და мама არის და ისა კაცი არის დაბლაგია და შვილი ჩარჩება გაჩერებული იყო ავტომანქანა Honda Fit-ი. მანქანის უკანა სავარძელზე დაგვდა 5 წლის ბავშვი გარდაცვლილი, ხოლო მამამისი გარეთ გასვენებულ მდგომარეობაში. გარდაცვლილს აღინიშნებოდა ფიზიკური დაზიანების კვალი. იყო ძალიან ძიმე სურათი. გარდაცვლილი იყო 5 წლის ბავშვი და იყო მამაკაცი გარდაცვლილი. და რო დადგინდა რომ ესენი მამაშვილი იყო და ერთ ოჯახში ცხოვრობდნენ, ძალიან ძიმე სურათი იყო. შესასვლელში დაწყებული სისხლის კვალი ცხელდებოდა მხოლოდ მათ საცხოვრებელ ბინის კარამდე. იყო ერთი მთლიანი ზოლი. გარეთ სხვა სურათი დახვდა და შიგნით სხვა სურათი. კვალი მოდიოდა რომ რაღაცა სისხლიანი გაათლიეს და სახლი იყო დალაგებული. თავდაპირველად ყველა ვერსიაზე ვმუშაობდით, იმ ერთი ვერსიის გარდა რომ დედა მოკლავდა შვილს და მოკლავდა ქმარ. მაგდა პაპიძის საქმე. ორიათას 15 წლის 20 დეკემბერს თბილისში ფერაძის ქუჩის 6 ნომერში მშვიდად ეძინათ, როცა ღამის 3-ის ნახევარზე ქალის განწირული კივილი შემოესმა. 2015 წლის 20 დეკემბერს შინაგან საქმეთა სამინისტროს ქალაქ თბილისის პოლიციის დეპარტამენტის დეტექტივების სამართველოში დაიწყო გამოძიება წინასწარი შეცნობით არასრულწლოვანი პირის მიმართ განზრახველობის და 2-ან მეტი პირის მიმართ დამამდინებელი გარემოებებში ჩადენილი განზრახველობის ფაქტთან დაკავშირებით. შემოვიდა რამოდენიმე შეტყობინება, სადაც ითხოვდნენ სასტრაფოს დახმარებას, სადაც ამბობდნენ, რომ გარდაცვლილი იყო მამაშვილი. შეტყობინება შემოსული იყო აღნიშნული კორპუსის მაცხოვრებლების მიერ. ეს იყო დაახლოებით ღამის 9:30 წუთზე, როდესაც მათ შემოესმათ პირილის ხმა. ამ დროს დადგინდა, რომ ყირო და დახმარებას ითხოვდა მაგდა პაპიძე. და ყირო და მან შემთხვევით ნახა მეუღლისა და შვილის გვამი და ითხოვდა დახმარებას. იქ გამოსული მეზობლები მაშინვე დაუკავშირდნენ პოლიციას და გააკეთეს შეტყობინება მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით. ფერაძის ქუჩაზე მისულებს საზარელი სურათი დახვდათ. სადარბაზოსთან მდგომი ავტომანქანის გვერდით ახალგაზრდა მამაკაცის გვამი იწვა. მანქანაში კი 5 წლის ბავშვის უსიცოცხლო სხეული ნახეს. გაჩერებული იყო ავტომანქანა Honda Fit-ი, რომლის სალონშის სავარძლებს შორის არსებულ სივრცეში ნანახი იქნა არასრულწლოვანის 2010 წელს დაბადებულ თორნიკე კაფიაშვილის გვამი. შემთხვევის ადგილზე რომ მივედით, მანქანის უკანა სავარძელზე დაგვდა 5 წლის ბავშვი გარდაცვლილი, ხოლო მამამისი ომარ კაფიაშვილი გარეთ გასვენებულ მდგომარეობაში. მისლისთანავე გაირკვა, რომ გარდაცვლილები ერთი ოჯახის წევრები იყვნენ. 27 წლის ომარ კაფიაშვილი და მისი შვილი, 5 წლის თორნიკე. ნანახი იქნა 1988 წელს დაბადებული ომარ კაფიაშვილის გვამი. ერთი შეხედვითაც ცხადი გახდა, რომ ჩადენილი იყო სასტიკი მკვლელობა. გარდაცვლილს აღინიშნებოდა ფიზიკური დაზიანების კვალი. თვითონ ომარ კაფიაშვილის თავის და სახის არეში ჰქონდა სიცოცხლისათვის შეუთავსებელი უმძიმესი ტრავმები. შეკრებილი იყო ყველა იქ მაცხოვრებელი, თითქმის ქალი კაცი ყველა გარეთ იყო, ყველა თავისას გამოხატავდა, ყველა ემოციებში იყო, რომ ყველა იცნობდა ამ ოჯახს და ყველას განსაკუთრებით უყვარდა როგორც ომარი, ასევე მცირეწლოვანი ბავშვი. სასწრაფოდ იყო დასადგენი ვის შეეძლო მამაშვილის, ახალგაზრდა კაცისა და 5 წლის ბავშვის ასე ცივსისხლიანად გამეტება.
შემთხვევის ადგილზე ჩვენ დაგხვდა გარდაცვლილის მეუღლე ომარ ქაფიაშვილის მეუღლე მაგდა პაპიძეც, რომელიც გარკვეულ ემოციებს გამოხატავდა, ამბობდა რომ წინა დღეს, ანუ 19 დეკემბერს საღამოს საათებში წაიყვანა ომარმა თორნიკე გასასეირნებლად და ხაჭაპურის საჭმელად და მან შემთხვევით აღმოაჩინა შემდეგ უკვე გვიან ღამით მათი გვამები. როგორც მეზობლებმა აღნიშნეს, რომ მათ გაიგონეს მაგდა პაპიძის ყვირილი, კივილი და აღნიშნა გამოვიდნენ, ნახეს ეს გვამო. შემთხვევის ადგილზე გამოცხადდნენ ექსპერტ კრიმინალისტები და მათი მონაწილეობით დაიწყო შემთხვევის ადგილის დათვალიერება. აღმოჩნდა, რომ საკმაოდ მძიმე დანაშაულის ჰქონდა ადგილი. შემთხვევის ადგილი იწყებოდა ფოკუსის მიმდებარედ, კერძოდ შავი ფერის მსუბუქ ავტომობილთან. ნანახი იქნა ორი გვამი და სპეციალურად აღჭურვილმა ექსპერტებმა დაიწყეს შემთხვევის ადგილის დათვალიერება ფოტოგრაფირებით. უშუალოდ ჩემს მიერ მოხდა გარდაცვლილთა სხეულების ფოტო დასურათება. როდესაც მივუახლოვდი ბავშვის გვამს, როდესაც გადავხადე სამედიცინო სუდარა, ინსტინქტურად მოვარიდე თვალი, რადგან იქ იყო პატარა, ძალიან ლამაზი ბიჭის გვამი. გავიხედე გარშემო და დავინახე, რომ მსგავსი ემოცია, რაც მე მქონდა, ქონდა იქ მყოფ ყველა ადამიანს. ადამიანები ზოგი ტიროდა, ზოგმა უბრალოდ ვერ შეძლო ამის სიყურება. მაგრამ ავიღე ხელში ფოტოაპარატი და დავიწყე დეტალური დასურათება და გარდაცვლილების ბავშვის დაზიანებები ერთ შეხედვით თითქოს არ აღენიშნებოდა, მაგრამ ყურის, მარცხენა ყურის უკან ქონდა მცირე ზომის დაზიანება. გარდაცვლილ ახალგაზრდა მამაკაცს აღენიშნებოდა თავზე საკმაოდ დიდი ზომის მასიური დაზიანება. თავის ქალა პრაქტიკულად იყო დეფორმირებული და აღენიშნებოდა სისხლდენი ჭრილობა, სადაც ჩანდა თავის ქალის ქსოვილები. მამაკაცს დაზიანებები ჰქონდა თავის არეში ნახეთქის სახით, ასევე დაზიანებული ჰქონდა ზურგი. აშკარა იყო, რომ ეს დაზიანებები არ იყო მიყენებული იმ კონკრეტულ ადგილას, სადაც აღმოჩენილი იქნა გვამები. ანუ გადაადგილებული უნდა ყოფილიყო ეს გვამები შემთხვევის ადგილიდან, სადაც მოხდა დანაშაული. მამაკაცის თავზე არსებული დაზიანებები იძლეოდა იმის ფიქრის საფუძველს, რომ იმ ადგილზე, სადაც ჩადენილი იქნა ეს დანაშაული, უნდა ყოფილიყო დიდი რაოდენობით სისხლი. გვამების დათვალიერების შედეგად ცხადი გახდა, რომ ომარ ქაფიაშვილის და მისი 5 წლის შვილის მკვლელობის ადგილი ფერაძის ქუჩის 6 ნომრის ეზო არ უნდა ყოფილიყო. ავტომანქანაში ნანახი იქნა სისხლი. მანქანაშიც არ აღინიშნებოდა იმდენი რაოდენობის სისხლის კვალი, რომ ჩვენ გქონოდა ეჭვი, რომ მანქანაში მოხდა ყველება. ასევე დანახი იქნა მამაკაცის სპორტული ფეხსაცმელი, ხელთათმანი, საფულე, მასში არსებული გარდაცვლილის პირადი სახის დოკუმენტაციით, ფულადი თანხით, მობილური ტელეფონი, მეუღლის და მისი ფოტოსურათით და ბავშვის ერთი ცალი ფეხსაცმელი. ბავშვის მეორე ფეხსაცმელი იყო უშუალოდ გარდაცვლილი ბავშვის გვამთან. გარდაცვლილი იყო ბავშვი, 5 წლის ბავშვი და იყო მამაკაცი გარდაცვლილი. და რო დადგინდა, რომ ისინი მამაშვილი იყო და ერთ ოჯახში ცხოვრობდნენ, ძალიან მძიმე სურათი იყო. სად მოკლეს მამაშვილი და როგორ აღმოჩნდა მათი ცხედრები მათსავე საცხოვრებელი სახლის ეზოში? ვის შეეძლო სასიკვდილოდ გაემეტებინა ახალგაზრდა კაცი და 5 წლის ბავშვი? აღსანიშნავია და საყურადღებო იყო შემთხვევის ადგილზე მისული ყველა თანამშრომლისთვის ის გარემოება, რომ
მოიხსენებათ, ეს იყო 20 დეკემბერი, იყო ზამთრის სუსხიანი და ცივი ამინდი და იმ პერიოდისათვის ორივე გვამს, ბავშვის და მამის ორივე გვამს ეცვა ბუნებრივი პირობებისათვის შეუფერებელი თხელი ტანსაცმელი. უნდა აღინიშნოს აგრეთვე, რომ თვითონ ომარ ქაფიაშვილს არ ეცვა ფეხსაცმელი და ასეთ პირობებში იგი იყო მაისურით, ეს რა თქმა უნდა საყურადღებო იყო გამოძიებისთვის. მამაშვილი ცხოვრობდნენ მოცემულ კორპუსში. ეს კორპუსი არის საერთო საცხოვრებლის ტიპის მქონე, სადაც პირველ სართულზე არის დერეფანი და მარჯვნა მარცხნივ ცხოვრობენ მობინადრეები. ცნობილი გახდა, რომ იმავე კორპუსში ცხოვრობდა მოგლული ომარ ქაფიაშვილის დედა, დარეჯან მინდიკაური. გამოძიება მუშაობდა ყველა ვერსიაზე, დაიწყო იქ მაცხოვრებელი მეზობლების გამოკითხვა, აგრეთვე ოჯახის წევრების გამოკითხვა, რაც მნიშვნელოვანი იყო. პირველ რიგში მაგდა პაპიძე განმარტავდა, რომ ომარ ქაფიაშვილმა მისმა მეუღლემ ბავშვი წინადგითანო 19 დეკემბერს საღამოს საათებში წაიყვანა სასეირნოდ ხაჭაპურის საჭმელად და მას შემდეგ ისინი სახლში არ დაბრუნდებოდნენ, ხოლო 20 დეკემბერს კი გვიან ღამის საათებში მან აღმოაჩინა მისი მეუღლის და შვილის გვამები. გარდაცვლილი მამაკაცის მეუღლე მაგდა პაპიძე და დედა დარეჯან მინდიკაური გამოსაკითხად განყოფილებაში გადაიყვანეს. დაიწყო მაგდა პაპიძის და დარეჯან მინდიკაურის გამოკითხვა. ალბათ მაგდას რამოდენიმე კითხვა რომ დაუსვით, ძალიან უემოციოთ იყო რა, საერთოდ ეხა 5 წლის ბავშვი მეუღლე გარდაცვლილი, ხა და ემოციები არ ქონდეს, რაღაცა ძალიან ცივად გველაპარაკებოდა. ხონდა თუ არავინმეს ახალგაზრდა კაცის მკვლელობის მოტივი? რა ხდებოდა მკვლელობამდე და რა იცოდნენ ახლობლებმა? გამოძიებას ბევრი კითხვისთვის უნდა გაეცა პასუხი. ჩვენ გარდაცვლილ მეუღლეს ვინმე მტერი ხო არ ყავდა, ან ვინმეს და რაიმე პრობლემა ხო არ ქონდა, ვის შეიძლებოდა იგი მოეკლა და თქვენი შვილი ასე? ვერსია არ მაქვს, ვის შეიძლებოდა მოეკლა ჩემი ქმარი, თუმცა ქონდა ბევრი ვალები. მაგდა პაპიძე მკვლელობის ერთ-ერთ ვერსიად ასახელებდა მისი მეუღლის ომარ ქაფიაშვილის ვალებს და დაპირისპირებას გარკვეულ პირებთან. ომარ ქაფიაშვილმა და მაგდა პაპიძემ ერთმანეთი 2008 წელს მაშინ გაიცნეს, როცა მაგდა დედასთან და დასთან ერთად ფერაძის 6 ნომერში საცხოვრებლად გირაოთი გადავიდა. 2009 წელს ახალგაზრდები დაქორწინდნენ. ომარის დედამ, დარეჯან მინდიკაურმა, ახლად შეუღლებულებს ერთ-ერთი საცხოვრებელი ოთახი დაუთმო. თვითონ ქრივიც იქვე, მოპირდაპირე ბინაში ცხოვრობდა. ზუსტად ერთ წელიწადში ომარს და მაგდას შვილი თორნიკე შეეძინათ. ვთქოთ დეტალურად გაიხსენოთ ის დღე, როდესაც მკვლელობა მოხდა. 7 საათზე ჩემი მეუღლე გორში მუშაობს და წადგადა წავიდა სამსახურში. 19 დეკემბრის დილა გამორჩეული არაფრით ყოფილა. ომარი ჩვეულებისამებრ ადრიანად 6 საათზე ადგა და სამსახურში, გორში გაემგზავრა. ბავშვს და მაგდას ეძინათ. სახლში დავჩით მარტო მე და ჩემი შვილი და სამის ნახევარზე გავიყვანე სასეირნოდ 20-25 წუთით. ომარი სახლში დღის 4-ის ნახევარზე დაბრუნდა. ჩვეულებისამებრ მაგდამ ქმარშვილისთვის სადილის მზადება დაიწყო. ეს ერთგვარი ოჯახური ტრადიცია იყო. როცა ომარი სამსახურიდან შემბრუნდებოდა, ყველა წევრი ერთად უსხდებოდა მაგიდას. დაახლოებით 5-ის ნახევარზე მოვიდა ჩემი მეუღლე, იყო ძალიან დაღლილი, ძალიან შიოდა. თქვენი მეუღლე სახლში როდესაც დაბრუნდა, თავისი ავტომობილი სად გააჩერა? ყოველთვის აჩერებს ჩემი დედამთილის ფანჯრების წინ. მალევე მათ სამსახურიდან დაბრუნებული დარეჯანიც შეუერთდა. დაახლოებით 6 საათზე ჩემმა შვილმა ომარიმ ბავშვი გამომიყვანა და დაახლოებით 1 საათი ბავშვს მეთამაშე. მაგდა და ომარი თავიანთ ბინაში განმარტოვდნენ. თორნიკე კი ბებიამ თავისთან გაიყვანა, რომ ომარს დასვენება მოეხერხებინა. დაახლოებით 8 საათისთვის ბებიამ შვილიშვილი მშობლებს შეუყვანა.
ომარი ტელევიზორის წინ დივანზე იწვა. დაღრილი იყო და დაძინებას აპირებდა. დაახლოებით 1 საათში რომ შევედი, ომარი ტახტზე იწვა, ტელევიზორს უყურებდა და რომ კითხე შვილო რა გჭირს თქო, დაღლილი ვარო, დედაო. და მის მერე ჩემი შვილი აღარ მინახა. სწორედ ამ დროს ნახა დარეჯანმა ბოლოს საკუთარი შვილი და შვილიშვილი. ცხრის ნახევრისთვის მაგდა დედამთილთან სარეცხის გასარეცხად შევიდა. მაგდა პაპიცე შესული იყო დარეჯან მინდიკაურთან სახლში და სთხოვა სარეცხის მანქანით, ესარგებლა სარეცხის მანქანით, რომ დაერეცხა სარეცხი რაზედაც, რა თქმა უნდა, მიიღო მისი თანხმობა. შემოვიდა ჩემი რძალი მაგდა ჩემთან. ჩვენ ხო საერთო სამზარეულო გვაქვს, ჩაიდნით და რო ვკითხე, მაგდა რასაკეთებ თქო? მითხრა რომ სახს ვალაგებო. სარეცხით შემოიტანა, იმიტომ რომ საერთო სარეცხის მანქანა გვაქვს და სარეცხით შეყარა მანქანაში. პაპიძის საცხოვრებელი ფართი ძალიან პატარა იყო, სარეცხი მანქანა არ ედგა და ისინი სარგებლობდნენ დედამთილის კონკრეტულ საცხოვრებელ ბინაში არსებული სარეცხი მანქანა. მოვიკითხე ბავშვები, მეგონა რომ ეძინათ და მიპასუხა რომ გასულები არიან ხაჭაპურის საჭმელად. გამიკვირდა, ვიცოდი რომ ომარი ძალიან დაღლილი იყო და დაძინებას აპირებდა. ამ დროს დარეჯან მინდიკაური აფიქსირებს მის ფანჯარასთან მდგომ მისი შვილის ავტომანქანას, Honda Fit-ს. იგი ყოველთვის მანქანას აჩერებდა დარეჯანის სახლის ფანჯარასთან ახსიახლოვეს და მიხვდა რომ ისინი ფეხით იყვნენ წასულები და ამ ცივ ამინში განერულობდა რომ ისინი არ გაციებულიყო ბავშვი და როგორ დაბრუნდებოდნენ. ხოლო მაგდა პაპიძე თავის მხრივ ამშვიდებდა რომ არ ენერვიულა და ისინი მალე დაბრუნდებოდნენ სახლში. თქვენ მეუღლეს და თქვენ შვილს სეზონთან შედარებით ძალიან ხლად ეცვათ. ამასთან დაკავშირებით რა სიტყვით? დაახლოებით 8 საათზე ჩემმა მეუღლემ მითხრა რომ ბავშვს უნდა ხაჭაპური და მე სამზარეულოში გავედი და არ მემიქცევია ყურადღება რა იცი. ალბათონი მაგდა ამბობდა რომ წაიყვანა მისმა მეუღლემ ბავშვის ასეინო ხაჭაპურის საჭმელად, თვითონ სახლში ალაგებდა. დედა იძახდა რომ მისი შვილი მოვიდა და ძალიან დაღლილი იყო და დაძინებას აპირებდა. რამდენიმე საათის განმავლობაში რძალი რამდენჯერმე შევიდა დედამთილთან. ხან ჩაიდნით ცხელწყალს ავისთან ეზიდებოდა, ხან სარეცხი შეხონდა, ხანაც იატაკის სტილოს რეცხავდა. თუმცა მაგდას ასეთი საქციელი დედამთილს არ გაქვირვებია და უჩვეულოდაც არ ჩაუთვლია, რადგან ახალგაზრდა ქალი ხშირად ალაგებდა საღამოობით ბინას. ის ფაქტი კი, რომ მისმა შვილმა ბავშვი გვიან გაიყვანა სასეირნოდთან ყინვაში და თანაც ფეხით, მართლაც უჩვეულო იყო და ეს ამბავი დარეჯანს მოსვენებას არაძლევდა. მეუბნებოდა, ნუ ნერვიულობ, რა მოხდა? მე ძალიან ნერვიულობდი. რა მოხდა? უბრალოდ ბავშვს მოუნდა ხაჭაპური და წაიყვანა ხაჭაპური საჭმელად. აი ესე უთხრა ომარი ბავშვს, რომ წამო мама ვიქეიფოთო. ესეთი პასუხი გამცა მაგდა. დედამთილმა იკითხავთ კლავ თავისი შვილის და შვილიშვილის ბედი, მოვიდნენ თუ არა, იმიტომ რომ მანქანოთ რო იყვნენ გასულები, შეწუხებული იყო ხალბატონი. მოვიდნენ არიდები. რამდენჯერმე შემოდიოდა ჩაიდნით, წყლები გაქონდა და მე ხშირად ვეკითხებოდი მაგდა მოვიდა ბავშვები და მაწყნარებდა, ნუ ნერვიულობ, მალე მოვლენ. სანერვიულო არაფერი გაქვს. ხოლო როდესაც დარეჯან მინდიკაურმა სადა მიშვილთან სატელეფონო კავშირი, აღმოჩნდა რომ ტელეფონი გამართული იქნა და ვერ შედგა მათ შორის სატელეფონო კომუნიკაცია. ხშირ-ხშირად ცდილობდა ომართან დაკავშირებას, თუმცა უშედეგოდ. ტელეფონი გამართული იყო. მაგდასაც არაერთხელ გითხა, ხომ არ დაბრუნებულან შინ ომარი და თორნიკე? ჩემი დედამთილი წარაბარა მეკითხებოდა, ხო არ მოვიდნენ, ხომ არ მოვიდნენ. ამის მერე მომდის მაგდასგან მესიჯი, სამის ნახევარი იქნებოდა ღამის და წერს რომ მოდიანო, არი ნერვიულო, უკვე მალე მოვლენო. თქვა რომ დამირეკა მე ომარმა და მითხრა რომ გამოდი და მეც მანქანით მივაკითხავ და
მოვიყვან მომარც და თორნიჩეს. ძირბურანში ვიყავი, მართლაც გავი გემანქანის დაქოქვის ხმა. რამდენი ხანიმე წინა მართლა არ ვიცი და მაგდას ყვირილმა გამაყვიცა. რამდენიმე წუთში მოესვა მაგდას კივილის ხმა და როცა გავიდა სადარბაზოში და ნახა რომ მისი შვილი გარდაცვლილი იყო უკვე სადარბაზოს გასასვლელი და მანქანამდე შუალედში იყო მანქანასთან და მანქანაში იყო მისი შვილიშვილის გვამი. გამოვარდი გარეთ და ეგრევე ჩავედი და მანქანასთან დავინახე ჩემი შვილი დასისხლიანებული რომ ეგდო. მე რომ შევეხე ჩემ შვილს ძალიან ცივი იყო და უკვე მივხვდი რომ ეს უკვე გარდაცვლილი იყო და მკვდარი იყო და ყვიროდი ბავშვი სად არის დგო. მაგდა მითხრა რომ მანქანაშიაო. მოხდა ფაქტთან დაკავშირებით ტარდებოდა გადაუდებელი საგამძიო მოქმედებები და პარალელურ რეჟიმში აგრეთვე გრძელდებოდა შემთხვევის ადგილის დათვალიერება. შემთხვევის ადგილზე გამოცხადდა კინოხთა ჯგუფი, რომელთა მიერაც სხვადასხვა ლოკაციებზე კერძოდ ოთახის შესასვლელიდან და ავტომანქანიდან აღებული იქნა ოდროლოგიური ნიმუშები. ავტომანქანის შემდგომ უკვე გადავინაცვლეთ სადარბაზოს შესასვლელთან, საიდანაც იწყებოდა საკმაოდ დიდი რაოდენობის სისხლის კვალი, რომელიც თავის მდგომარეობიდან გამომდინარე უნდა ყოფილიყო დატოვებული ადამიანის გათხრების შედეგად. სისხლთან ერთად ასევე იყო თმის ბოჭკოებიც. გავყევით აღნიშნულ სისხლის კვალს და მან მიგვიყვანა იმ საცხოვრებელი ბინის კართან, სადაც ცხოვრობდნენ გარდაცვლილები. მიუხედავად იმისა, რომ სისხლის უწყვეტი კვალი სადარბაზოს შესასვლელიდან ქაფიაშვილების ბინამდე მიდიოდა, ზღურფსიქით ბინაში სრული წესრიგი და სიზუფთავე იყო. სისხლის კვალი იყო საკმაოდ დიდი მოცულობის, რომელიც ვრცელდებოდა ბინის კარიდან სადარბაზოს შესასვლელი კარის მიმართულებით და ანუ შიგნიდან კარი. ეს იყო ერთი მთლიანი ზოლი, რომელიც გარკვეულად ხვდებოდი, რომ რაღაც გარკვეულ კავშირში უნდა ყოფილიყო ჩადული დანაშაულთან და მივყავდით ორივე გარდაცვლილთან. გამოვედი დერეფაში, იყო ძალიან სიბნელე და რაღაცა წამოუკარი ფიქრი. მაგდა გასაუბრებისას იძახდა, რომ რო გამოდიოდა, მიდიოდა თავის ქმარშვილის საძებნელად, კარები რო გააღო, სიბნელე იყო შენობაში და ფეხი წამოედო და დაეცა მის შვილს და მის მეუღლეს და ესე აღმოაჩინა მისი გარდაცვლილი ქმარი და შვილი. რო დავეცი ხელით რო შევეხე, მივხვდი რომ ჩემი ქმარი იყო სისხლიანი და ვიფიქრე რომ ნასვამი იყო. ომარის გვერდზე დავინახე თორნიკე. რატომ არ ითხოვა მაგდამ დახმარება, როცა სადარბაზოში ქმარშვილი უგონო მდგომარეობაში ნახა? რატომ არ ატეხა განგაში, როცა ისინი ჯერ კიდევ ცოცხლები ეგონა? ამ კითხვებზე პასუხის გაცემა მაგდას უჭირდა. დავიწყე წივილი, მაგრამ არავინ არ გამომხედა. შევედი სახლში, ხელები მქონდა სისხლიანი, ავიღე მანქანის გასაღები, რომელიც იდო მაგიდაზე და გამობრუნდი უკან. გავაჩერე მანქანა კორპუსთან, ავიყვანე ბავშვი და ჩავსვი მანქანაში. ჩემი ქმარი ავიყვანე, იღლიაში მოვკიდე ხელი, რომელიც მინდოდა მანქანაში ჩამესვა, მაგრამ ვერ ჩავსვი. სადაც მანქანა იყენა, ანუ იმ გასასვლელში უფრო მოკლე მანძილი იყო,
და ადგა და გადააყენა მეორე მხარეს და უფრო დიდი მანძილით მოუწია ქმრის და შვილის გაყვანა მანქანამდე. ესეც არა ბუნებრივი. სისხლის კვალი ჩერდებოდა სახლის კართან, ხოლო სახლში ჩვეულებრივი წესრიგი იყო, არანაირი არეულობა, არანაირი კვალი არ შეინიშნებოდა ერთშეხებით. სახლი ისე იყო მოწმენდილი და ისე იყო დალაგებული, რომ გარეთ სხვა სურათი დახვდა და შიგნით სხვა სურათი იყო. ანუ შიგნიდან მოდიოდა გარედან ისეთი კვალი მოდიოდა, რომ რაღაცა სისხლიანი გაათრიეს და სახლი იყო დალაგებული. ში არ შეინიშნებოდა ფიზიკური დაპირისპირების, მტრევის, მსხრევის ან რაღაცა ესეთი კვალი და ერთი საერთო სურათი და ერთი შეხედვით თითქოს იქ საეჭვო არაფერი არ მოყოლილიყო. მაგრამ როდესაც გადავედით უკვე დეტალურ დათვალიერებაზე, ბინაში შესასვლელიდან მარჯვენა მხარეს არსებული ჟურნალების მაგიდის ქვეშ იატაკის ზედაპირზე ნანახი იქნა სისხლის კვალი. გაჩნდა ვარაუდი იმისა, რომ შესაძლებელია აქ უკვე ადგილი ჰქონდა დანაშაულის დაფარვის მცდელობას და სისხლის კვალი უნდა ყოფილიყო უფრო მეტი, მაგრამ გაიწმინდა. ბინაში ყველა ზედაპირი, რაზეც შეიძლებოდა დატოვებული ყოფილიყო თითის კვალი, მოხდა მათი დამუშავება სპეციალური დაკტილოსკოპიური ფხმილების საშუალებით. ფინის ვიზუალური დათვალიერების შემდეგ, ვინაიდან იყო იჭირო სისხლის კვალი შესაძლებელია ყოფილიყო დანაშაულის მიერ კვალის დაფარვის მიზნით წაშლილი, ექსპერტების მიერ გამოყენებული იქნა სპეციალური ქიმიური საშუალება ლუსტარი. გამოყენებული იქნა ქიმიური საშუალება ბლუსტარი, რომელიც სისხლში შემავალ ჰემოგლობინთან შედის რეაქციაში და იმ შემთხვევაშიც კი თუ შემთხვევის ადგილიდან სისხლი გაიწმინდა და კვალი ვიზუალურად აღარ ჩანს, იძლევა სპეციფიურ ნათებას. შედეგმა მოლოდინს გადააჭარბა. მას შემდეგ, რაც ექსპერტ კრიმინალისტებმა სპეციალური ხსნარით დაამუშავეს მაგდა ბაბიძისა და ომარ ქაბიაშვილის ბინა, თითქმის მთელი ოთახი განათდა. ბლუსტარის გამოყენების შემდეგ აღმოჩნდა, რომ როგორც იატაკზე, ასევე კედლებზე და თითქმის ყველა ავეჯის ზედაპირზე მკვეთრად გამოიხატა და დავინახეთ ეს სპეციფიური ნათება და შეიქმნა ისეთი სურათი, რომ მათი განლაგება ნათების შედეგად გამოვლენილი ზედაპირების შთაბეჭდილებას ქმნიდა, რომ ნამდვილად სისხლის კვალი იყო წაშლილი, ასევე მასიურად აღინიშნებოდა შხეთების კვალი. მანამდე ჩვენს მიერ ნანახი ხილული კვალი წდებოდა შესასვლელის ღრუბლთან, კარებთან და შემდგომ უკვე ამ ქიმიური საშუალების გამოყენებით გაცოცხლა ეს რეალური სურათი და ყველა ის ლაქა, რომელიც მოხვედრილი იყო სხვადასხვა ზედაპირებზე, ცოცხლად დავინახეთ. აშკარა იყო, რომ მკვლელობის ადგილი სწორედ ქაფიაშვილების საცხოვრებელი ბინა უნდა ყოფილიყო. ბლუსტარის გამოყენების შედეგად განვითარებული ნათების ლოკაციებზე მოხდა პირველ რიგში მათი ფოტოგრაფირება და შემდგომ აღებული იქნა ნიმუშები ანაწმენდების სახით შემდგომი საექსპერტო კვლევისთვის. მაგდა პაბიძის მონათხრობს კი სრულიად აფათილებდა ექსპერტ კრიმინალისტების მიერ ნანახი მტკიცებულებები. რას მალავდა მაგდა პაბიძე? იცოდა თუ არა რამე ქმარშვილის მკვლელობის შესახებ? შემთხვევის ადგილის დათვალიერებსა თავდაპირველად ყველა ვერსიაზე ვმუშაობდით. ერთი ვერსიის გარდა, რომ დედა მოკლავდა შვილს და მოკლავდა ხმარს. ანუ ეს ვერსია იმდენად არ იყო მნიშვნელოვანი, რამდენადაც შეიძლება სხვა ყოფილიყო. ანუ მნიშვნელოვანი ყველა ვერსიაზე ვმუშაობდით, მაგრამ ამ ვერსიას უფრო მეტად ვერ გაითვალისწინებდი, როგორ უნდა იფიქრო, რომ დედა მოკლას თავისი 5 წლის ბავშვი.
დარეჯან მინდიკაური კიდევ ერთხელ გამოჰკითხეს და სთხოვეს, გაეხსენებინა ხომ არ შეუნიშნავს რაიმე საეჭვო დროისი მონაკვეთში, როცა რძალი ბინას ალაგებდა. ამ დროს მაგდასთვის თქვენ რაიმე საეჭვო ხომ შეგიმჩნევით? ერთადერთი რაც გამიკვირდა, ეს გადასაფარებელი იყო ლურჯი და წყალმამი იყო წითელი ფერი. აღსანიშნავია და საყურადღებოა ის გარემოება, რასაც დარეჯან მინდიკაური განმარტავს მის მიერ მიცემულ ჩვენებაში, რომ როდესაც მაგდა პაპიძემ მის სარეცხის მანქანაში გასარეცხად შეყარა თეთრეული კარების, სარეცხის მანქანის კარების შუშის სარკმლიდან დაინახა, რომ რეცხვის პროცესში წყალი გაწითლდა. საეჭოდ მოვიდი შევნიშნეო, რომ როდესაც დოლურიდან რო შევხედეო, რომ თეთრეული წყალმა მიიღო წითელი შეფერილობა, მაგრამ მაინც არ მიმიქცევია ყურადღება. ამ ქალის ჩვენებამ უკვე თავდაყირა დააყენა ყველაფერი, ეს მაგდა უნდა ყოფილიყო რაღაც შეფერილობაში. ყველას გასაოცრად, გამოძიების მიმდინარეობისას აღმოჩენილი ყველა დეტალი ჩვენებადან ითვთკიცება მხოლოდ ერთ ვერსიაზე მიანიშნებდა. ომარ კაფიაშვილისა და 5 წლის თორნიკე კაფიაშვილის მკვლელი მაგდა პაპიძე უნდა ყოფილიყო. მაგდას მონაყოლი, რასაც ყვებოდა რა ვერსიასაც გვთავაზობდა გამოძიებას, უკვე რეალობაში არ მოდიოდა თანხვედრაში, რომ მივხვდით, რომ უშუალოდ მკვლელთან ქონდა საუბარი. თან მითუმეტეს ამ ყველაფერს რო ელაპარაკები, ძალიან რთულია, რომ ეხა 5 წლის შვილი ყავდეს გარდაცვლილი და ემოციები არ ქონდეს, ერთხელ არიტირო ადამიანმა, ნუ ადამიანები ვართ, ლამის ჩვენ ქონდა ისეთი ემოციები, როდესაც 5 წლის ბავშვი ნახავ გარდაცვლილს, ლამშობლები ვართ და ძალიან რთულია. რთული წარმოსადგენი იყო, რომ ახალგაზრდა ქალმა მარტო მოკლა ქმარშვილი. გასარკვევი იყო, ხავდა თუ არა მას თანამზრახველი და რა მოტივი ემოძრავებდა, რომ ასეთი სისასტიკით გაემეტებინა და მოეკლა ქმარი და 5 წლის შვილი. მალევე დადგინდა, რომ ამ ქალბატონს მაგდა პაპიძეს ყავდა მეგობარი მამაკაცი, რომელიც გაიცნო მუშაობის პერიოდში, კერძოდ მაგდა პაპიძე მუშაობდა იქვე მის საცხოვრებელი სახლთან რამოდენიმე ასეულ მეტრში, ერთ-ერთ ბენზინგასამართ სადგურზე მაღაზიაში გამყიდულად და იქ გაიცნო ეს პიროვნება. როგორც ჩანს, მათ შორის ჩამოყალიბდა სასიყვარულო ურთიერთობა. მაგდა პაპიძის სატელეფონო ნომრიდან გამავალი ბოლო ზარიც სწორედ მეგობარ მამაკაცთან ფიქსირდებოდა 20 დეკემბრის დაახლოებით ღამის 3:30-ისთვის. სწორედ იმ დროს, როცა მან საცხოვრებელი სახლის ეზოდან დახმარება ითხოვა. უფრო მეტიც, იმ ადამიანებს შორის, რომლებიც მკვლელობის ღამეს ფერაძის 6 ნომრის ეზოში იყვნენ შეკრებილნი, მაგდას მეგობარი მამაკაციც იმყოფებოდა. იქ იყო მოსული, შემთხვევის ადგილზე მოსული იყო და წამოვიდა, წავიყვანეთ ისეთ გამოკითხვაზე, როგორც ყველა სხვა, ვინც იყო იქ, ვისაც შეელო, გაეგმონა, მოესმინა, დაენახა, ითანამშრომლა გამოძიებასთან და დეტალურად მოყვა ყველაფერი. დიდი ხანია ვიცნობ მაგდას, კაი ურთიერთობა ჩამოვიყალიბდა, საიდანაც სიმპათიები გამიჩნდა მის მიმართ. დაადასტურა მაგდა პაპიძესთან სასიყვარულო ურთიერთობა და უფრო მეტიც, მან აღიარა იმის შესახებ, რომ მას მაგდა პაპიძემ რამოდენიმე დღის წინ მესიჯის სახით გაუკეთა შეტყობინება, რომ მისი ქმრისთვის, ომარ კაფიაშვილისთვის ცნობილი გახდა მათი სასიყვარულო ურთიერთობის შესახებ და იგი მკაცრად ყავდა გაფრთხილებული და რომ მას შესთავაზა მისი თავიდან მოშორების გეგმა. ანუ ფაქტიურად დასტურდებოდა ის გარემოება, რომ უკვე მაგდა პაპიძე იწყებდა გეგმის შედგენას, თუ როგორ და რა სახით მოეშორებინა მეუღლემ. თუმცა მაგდას ეს შეთავაზება მეგობარ მამაკაც სერიოზულად არ აღუქვია. ჩვენებაში აღნიშნა, რომ ეს არც კი მიიღო თითქოს რეალურად, რომ ის რეალურად ამობდა მას, მაგრამ მაგდა პაპიძემ ამის შემდეგ უთხრა, რომ მათ შორის არსებული საუბრისა და მინაწერების შინაარსის შესახებ დარჩენილიყო მათ შორის არავის თვალი თქვა და ის იმოქმედებდა მის მიერ დასახული გეგმით. გამოკითხვისას მაგდას უთხრეს, რომ მისი მეგობარი მამაკაცი ჩვენების მისაცემად და გამოსაკითხად გვერდით ოთახში ხავდა. ეს რო გაიგო, იძახტა, რომ ეგ არაფერ შუაში არ არის, გაუშვით, ნუ მოკავთ, მას არ დაუშავებია, მას არ მოუკლავს და ესეთ ემოციებში იყო.
უკვე ცალსახად ნათელი იყო ჩვენთვის, რომ თვითონ იყო მაგდა. მაგდა პაპიძემ თავის მხრივ დაადასტურა სასიყვარულო ურთიერთობა. მეგობარმა მამაკაცმა კი გამოძიებას მაგდასთან სატელეფონო მიმოწერა გადასცა. წარმოადგინა ის სატელეფონო მესიჯები, რაც მასა და მაგდა პაპიძეს შორის არსებობდა, რომაც მთლიანად ნათელი მოფინა გამოძიებას იქ არსებული ჩანაწერების შინაარსის მიხედვით, რომ ადგილი ჰქონდა განზრახულებას. ცოტა შემჭინე ოჯახი იყო, კარგად ვერ ცხოვრობდნენ, ამ ქმრის უკმაყოფილო იყო, ამიტომ უნდა და რაღაც ახალი ცხოვრების დაწყება. რა და ეს ახალი ცხოვრების დაწყებაში ხელი ეშლებოდა თავისი მეუღლე და შვილი. თანამზრახველის ვერსია გამოირიცხა, რადგან მაგდას მეგობარ მამაკაცს უტყუარი ალიბი ჰქონდა. იმ მომენტში სხვა ტერიტორია, სხვა ლოკაციაზე იყო. ადასტურებენ ის პირები, ვისანეთანაც ქეიფობდა ორთაჭალის ტერიტორიაზე. ასევე ანძების გადაადგილებით იქ საერთოდ არ იყო. საერთოდ ურთიერთობა იმ ადგილას არ ჰქონდა და დაწუნებულები ვიყავით იმაში, რომ მაგდამ მან მარტო ადგა და მოკლა თავისი მეუღლე და თავისი შვილი. საბოლოო ჯამში წინდან ამოღებული თითის კლები შედარდა მონაცემთა ბაზას, რის შედეგადაც დადგინდა, რომ უცხო პიროვნების თითის კლები ბინაში ვერ იქნა ნანახი. ასევე გამოძიების პროცესში პიროვნებისგან მოხდა ოდოროლოგიური ნიმუშის აღება. ჩატარებული ოდოროლოგიური ექსპერტიზის შედეგად დადგინდა, რომ ავტომანქანიდან და შემთხვევის ადგილიდან ამოღებული ნიმუშები არაიდენტურია მოწმე აღებული ნიმუშის. როდესაც შევწელით ჩვენ რეალური სურათის აღდგენა, თუ სად მოხდა დანაშაული, სად იყო ჩადენილი მკვლელობა, ამან მოგცა იმის ვარაუდი, რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყო გამოყენებული ისეთი საშუალებები, რითაც შეიძლებოდა ამ კვალის გაწმენდა, დაფარვა და შემდგომ დაუწყეთ ძებნა უკვე ამ საშუალებებს. ესოს მხარეს იქვე იდგა ნაგვის სურნა, სადაც ნანახი იქნა სისხლიანი ხელსახოცები. აქედან გამომდინარე, გადავწყვიტეთ, რომ დათვალიერებულიყო ახლოს მდებარე ყველა ურნა. გადავინაცვლეთ კორპუსის მეორე მხარეს არსებულ ურნებთან, სადაც უკვე ნანახი იქნა სახლიდან გატანილი სხვადასხვა სახის საყოფაცხოვრებო ნივთები. ნაგვის ურნაში გადაყრილი ნივთები იყო პოლიეთილენის პარკში გახვეული და მწებავლენით გადახვეული. ამის გახსნის შედეგად ჩვენ ნახეთ იქ სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთები. აღმოჩნდა სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთები, სისხლიანი მათ შორის, ზეწრები, ასევე ბავშვის სხვადასხვა საგნები, ფანქრები და გარდაცვლილი ბავშვის ფოტოები. ანსაცმელი, თეთრეული, ბავშვის სახატავი რვეულები, წიგნები, ფლომასტერები, ასევე ბავშვის ფოტოსურათები, რომლებზეც აღინიშნებოდა ასევე სისხლის კვალი. ამავე ურნაში ნანახი იქნა ურო, რომლის ტარზეც და უროს თავზეც აღინიშნებოდა სისხლის ლაქები. აღნიშნული ნივთები ყველა დაილუქა შესაბამისი წესით და გადაეცა გამოძიებელს. გამოძიების პროცესში საინტერესო იყო ამ უროს წარმომავლობა და მისი დადგენა, რა შემთხვევაში იყო ეს მომხდარ დანაშაულთან. გამოძიების პროცესში მიღებული იქნა ოპერატიული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ხსენებული ურო შეძენილი უნდა ქონებოდა მაგდა პაპიძეს წინა დღეს, ანუ 19 დეკემბერს, ქალაქ თბილისში, დიდუბის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ ავტოსადგურ ოკრიბასთან, სადაც განთავსებული იყო ერთ-ერთი რკინეულობის მაღაზია. აღნიშნულთან დაკავშირებით გამოკითხული იქნა მაღაზიის მესაკუთრე, რომელმაც დაადასტურა, რომ მან წინა დღეს 19 დეკემბერს ნამდვილად ერთ-ერთ ქალბატონზე გაყიდა ურო. მაღაზიის მეპატრონემ აგრეთვე ჩვენებაშიც აღნიშნა, რომ თვითონ უროს ჰქონდა მის მიერ მარკერით გაკეთებული გარკვეული წარწერა, რაც ნამდვილად ჰქონდა ამ უროს და
მაღაზიის გამყიდველმა ამოიცნო მის მიერ მისი ხელით შესრულებული ეს წარწერა, რომელიც იყო ხისტარზე მოქცეული. აგრეთვე ხსენებულმა პიროვნებამ ამოიცნო მაგდა პაპიძე ფოტოსურათებით და განმარტა, რომ ეს იყო ის ქალბატონი, რომელიც ბავშვთან ერთად იმყოფებოდა ხსენებულ დღეს, ანუ 19 დეკემბერს, და შეიძინა მის მაღაზიაში უორო. გამყიდველმა თქვა, რომ ის ბავშვთან ერთად იყო და მართლაც, როცა ამოვიღეთ სათვალთვალო კამერები კანონის შესაბამისად, რომ მოხდა ამ ყველაფრის ამოღება, ჩანს, რომ როგორ ბავშვთან ერთად როგორ მიდის და როგორ ყიდულობს ამას, ანუ და როგორ გამოდის, და ეს დეტალურად ჩანს. გარე სამეთვალყურეო კამერების ჩანაწერზე ჩანდა, როგორ გამოვიდა მაგდა პაპიძე ბავშვთან ერთად მაღაზიიდან ხელში პოლიეთილენის პარკით, რომელშიც აშკარა დიდო მკვლელობის იარაღი, გრძელტარიანი ურო. ძირითადად მსგავსი სიმძიმის დანაშაულებს ძალიან დიდი მნიშვნელობა ექცევა რამდენად ოპერატიულად და თანხვედრაში ვართ საგამოძიებო ოპერატიული და კრიმინალისტების სამსახური რა. იმიტომ რომ არსებობს იმის ალბათობა, რომ დროულად თუ ვერ ნახე შემთხვევის ადგილზე რაღაცა ის მნიშვნელოვანი დეტალები, დროულად არ იქნა ოპერატიული სამსახურის მიერ მოწოდებული რაღაცა მნიშვნელოვანი ინფორმაცია და თანხვედრაში ეს ერთმანეთთან არ შეიკრა, შეიძლება მერე გაუჭირდეს გამოძიებას. აქ უკვე გადავიდა უკვე მეორე ეტაპი, რომ ეს მტკიცებულებები დროულად შეგვეკრიბა, დროულად ყოფილიყო საქმეში ეს ყველაფერი ასახული, რომ მომხდარიყო ქალბატონი მაგდას დაკავება და ეგრეც მოხდა. საგამოძიებო ჯგუფმა, ოპერატიულმა ჯგუფმა და ექსპერტებმა ძალიან ეფექტურად იმუშავეს. დაიკითხა გარდაცვლილ ომარ ქაფიაშვილის დედა დარეჯან მინდიკაური, გამოიკითხნენ აგრეთვე მეზობლებიც, ჩატარდა მრავალი საგამოძიებო მოქმედება და შექმნილი მოპოვებული მტკიცებულებებისა და საქმის ერთიანი ანალიზის საფუძველზე მაგდა პაპიძე დაკავებული იქნა მისი მეუღლის ომარ ქაფიაშვილისა და მისი არასრულწლოვანი შვილის თორნიკე ქაფიაშვილის განზრახ მკვლელობის მოტივით. ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე გასაკვირი არ არის ხა მკვლელობებთან და ესეთ დანაშაულებთან შეხება, მაგრამ ძალიან რთულია, როდესაც ეხება ესეთ შემთხვევას, როგორც არის აი არასრულწლოვანს, როდესაც ეხება არასრულწლოვანის გარდაცვალებასთან. წარმოიდგინეთ, აი ესეთ ემოციურ ფონზე გიწევს მობილიზება, შენი თავის ხელში აყვანა და დროულად ცივი გონებით უნდა იმოქმედო. სწორედ პატარ-პატარა დეტალებითა და სამხილების ერთობლიობით იხსნება დიდი დანაშაულები. მაგდა პაპიძის საქმეში ყველაფერი მაგიდის ქვეშ არსებული სისხლის პატარა წვეთით დაიწყო, რომელსაც გამოძიება დაუჯერებელ საზარელ ვერსიამდე მიჰყავდა. გამოძიები დადგინდა, რომ ომარ ქაფიაშვილის მობილური ტელეფონი იმ ადგილას, სადაც მოხდა მისი დისლოკაცია სახლის ტერიტორიაზე, იმის იგით არ გასულა. არ ჩართულა, არც დანარეკი იყო, როგორც ბოლოს ამბობს, რომ ვითომ დედამთის როცა უთხრა დარეჯან მინდიკაურს, რომ ომარმა დამირეკა და ისეთი რამე არ ყოფილა. მაგდას ნათქვამის გაბათილდა, ასევე გაბათილდა ის გარემოება, რომ თითქოს მაგდა ამბობდა, რომ ვითომ ვიღაცის ვალი ჰქონდა ომარს და ისინი ხომ აი მათმა ესეთი რაღაცაც გაბათილდა, იმიტომ რომ გადამოწმებული იქნა ოპერატიულად გამოძიების კუთხით ყველანაირად და ეს ფაქტო, ეს მისი ვერსიები, ყველანაირი ვერსია, რასაც ის ამბობდა, გაბათილებული და მხოლოდ ერთი ვერსია, რომელიც სამწუხაროდ გამართლდა, იმიტომ რომ როგორი წარმოსადგენია, შვილ დედა მოკლას თავისი შვილი, ცოტა რთული წარმოსადგენია. ეს ვერსია დადასტურდა, რომ მაგდა პაპიძე მოკლა მისი მეუღლე და მისი 5 წლის ბავშვი. ყველა ნიშნულება მიუთითებდა იმაზე, რომ იმ დროისათვის, როცა მაგდა პაპიძე დედამთილთან სარეცხის გასარეცხად შევიდა, უკვე მოკლული ჰყავდა ქმარშვილი. ნუ ახლა არ ვიცით როდის მოხდა მკვლელობა. როგორც ჩანს, უკვე მაგდა რო შედის დედამთილთან ოთახში და რო სარეცხის გარეცხვას რო სთხოვს, მე რაღაცა უკვე ჩადენილია მკვლელობა. როგორც დადგინდა მერე გამოძიებით და მტკიცებულებათა ერთობლიობით, იმ შემთხვევის ადგილას გადაღებული შესაბამისი ფოტოსურათებით იყო კვლებით და ასე შემდეგ, რომ მაგდა პაპიძემ ომარ ქაფიაშვილი მოკლა ძინარე.
მამის სიკვდილიდან მალევე 5 წლის თორნიკე ასფიქსიით გარდაიცვალა. მოგუდა. პირზე აფარახელი, იმიტომ რომ ბავშ ტუჯი აქ დაზიანება ქონდა, ეტყობა მიფარ ხელი რომ მიადო ასფიქსიით ბავშ გარდაცვლილი. და ექსპერტიზამ როგორ დაადგინა ბავშვის ფრჩხილებში იყო ამის ტანსაცმლის კვლებიც იყო ამ ქალის ან ბოჭკოები იყო როგორც ექსპერტიზამ დაადგინა ასე რომ როგორც ჩანს ბავშვი ბოლომდე ცდილობდა იქნება თავი დაეღწია და ანუ სამწუხაროდ მოხდა ესეთი ფაქტი. დაახლოებით 9 საათისთვის მაგდამ სახლის დალაგება დაიწყო. ამის სამის ნახევრისთვის მაგდამ ქმრის ბანკანა დაქოქა და სადარბაზოს იმ გასასვლელთან მიიყვანა, რომელიც მისი და დედამთილის ბინებიდან მოშორებით იყო. ბინაიდან იმ ფანჯარასთან უკვე იცოდა, რომ მისი დედამთილი იწვა და არეძინა და ელოდებოდა თავიშვილის მოსვლას, იმიტომაც არ გაიყვანა იმ მოკლე მანძილით, გაიყვანა დიდი მანძილით. მანქანაში პირველ რიგში ბავშვი ჩასვა. ბავში ჩასვა მანქანაში რომ მივედი შემთხვევის ადგილზე გული მქონდა გაფეთქილი ან დაესვენებინა სავარძელზე ან რაღაცა თავი თქონდა ჩაგდებული იმაში რა შინელი კადრი. შემდეგ ომარის გვამის გამოთრევა დაიწყო. მანქანამდე მიიყვანა, თუმცა გვამის ჩასმა ვეღარ მოახერხა. რამდენიმე საათით ადრე მოკლულ ომარს უკვე გვამური გაშეშების ნიშნები ეტყობოდა. როგორც ჩანს, გვამს გაშეშება დაიწყო იმის გათვალისწინებით, რომ ბავში წაიყვანა ჩასვა, თუ ჩააგდო მანქანაში, ასე უხეშად თქვა და როგორც ჩანს, რომ გაათრია ეს, იმიტომ აი ნათრების კვალი რო არის სახლიდან, რომ გაათრია უკვე ვერ მი მანქანაში ვერ ჩასვა. თავის მეუღლის გვამს რო ათრევდა მანქანისკენ, სავარაუდოდ იმან რო რამოდენიმე საათის გარდაცვლილი იყო ქმარი, ხელი შეუშალა მისი მიზნების ასრულებაში, რომ ეს მანქანაში ჩაესვა და მოეშორებინა გარდაცვლილი. მას უნდოდა ახალი ცხოვრების დაწყება და აღნიშნა გამომდინარე მისი მიზანი რა იყო მანქანაში რატო ჩასვა ის თავისი გარდაცვლილი ბავში, რატო უნდოდა რომ მიეყვანა, იმიტომ რომ ორივე უნდოდა სადღაც ისეთ ადგილი უკაცრად ადგილად გადაეყარა ეს გვამები და მისულიყო უკვე და არ ვიცი წავიდა ხაჭაპური საჭმენად სად გაქვენ არ ვიცი. ან მიზანი ეს იყო. არა ვერ გამოუვიდა ეს მიზანი, იმიტომ რომ როგორც ჩანს პერიოდში დაიწყო გვამური გაშეშება, უკვე ხისტი იყო გვამი, ვერ კი გამოაჩოჩა სახლიდან, მაგრამ ვერ მიიტანა თავისი ასე ვთქვა მიზანი ბოლომდე ვერ მიიყვანა, ვერ ჩასვა მანქანაში და უკვე იქ დააქტო ეს და იქ დაიწყო კივი უკვე. სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით ომარ კაფიაშვილი ქალატვინის დაზიანებით, თორნიკე კაფიაშვილი კი ასფიქსიით გარდაიცვალა. გამოძიების პროცესში გამოძიებლების მიერ ნანახი იქნა მაგდა პაპიძის მიერ წარმოებული ხელნაწერი დღიური, რომელიც ამოღებული იქნა და გადაგზავნილი იყო ექსპერტიზაზე, რის შედეგადაც დადგინდა, რომ აღნიშნული დღიური იყო ნამდვილად მაგდა პაპიძის მიერ შედგენილი. ურო ნაჭრით გახვეული, პარკები დიდი გახსნილი, გამზადებული. პროსტინა გამზად, პირსახ გამზად. წყალი გავსებული ტოლჩა, ჩაინიკი. დასაცმელი გაუმზადო ორივეს. მე გავიმს დასაცმელი. სიდენიებს გადავაფარო შავი დიდი პარკები.
უნაში აღმოჩენილ უროს ტარზე შემდგომი კვლევისას აღმოჩნდა მაგდა პაპიძის გენეტიკური პროფილი, ხოლო აღნიშნული უროს თავზე აღმოჩნდა გარდაცვლილი მამაკაცის გენეტიკური პროფილი. შემთხვევის ადგილის დათვალიერების დროს ამოღებული ნივთები, აღებული ანაწმენდები სხვადასხვა ნივთებიდან და ადგილებიდან, კირდან ამოღებული სისხლიანი ზეწრები და უროს ზედაპირზე არსებული მოწითალო ფერის სისხლის მაგვარი ლაქები, ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნის თანახმად აღმოჩნდა სისხლი, რომელიც იდენტური იყო გარდაცვლილ ომარ ქაფიაშვილის სისხლის. დანაშაულის ჩადენის სიარაღი, ესე ვთქვათ, იყო ეს დიდი ზომის ურო, რომელიც თავში ჰქონდა ჩარტმული გარდაცვლილს, მიყენებული ჰქონდა სიცოცხლისათვის შეუთავსებელი უმძიმესი ტრავმები და სწორედ მის შედეგად მოხდა მისი გარდაცვალება. ხოლო რაც შეეხება მცირეწლოვან ბავშვს, თორნიკე ქაფიაშვილს, ექსპერტიზის დასკვნის შედეგადაც დადგენილი იქნა, რომ იგი იყო გარდაცვლილი ასფიქსიის შედეგად, ანუ გაგუდვის შედეგად, და გამოძიებამ დაადგინა განზრახმოყვლის მიზნით გაგუდა ბავშვი. ნაპიც მსაჯულთა სასამართლომ მაგდა ბაბიძე დამნაშავე ცნო და თავისუფლების უვადო აღკვეთა შეუპარდა.